Αγρά που σαν δίκο τσάγαντ κανά. Şeguineles burti ra gaundavknat an eseti dartkma ganvakhurtsielot an fekhit gadavkidot magra fekhit gadashevatsulot kida ertsi dartkma aseti albat masirebuli shetevit meate faza ikneva ara sajijari mas arnishnas ratkma unda uamrav vinme zirsevs sheulebelia tsesepi ar irgveudes magra arnishnas imjari mas gamoidanes khaze ai akhla sheileba sheileba kargi gargveva ikhos Ахло саварт мизантан горгоджа 5 метрэс чэба да лево икнеба эхо да ихос лево алагуразис лево алагуразис пирвели лево ай исиц лаша малагуразе 23 წლის საფრანგეთის ბეზიესა და საქართველოს ნაკრების ნახევარმცველი პირველი лево თამაშის მე-14 წუთი გამეორებით ნახოთ ახლა დამშვიდებით ეს შეტევა ეს ჩინებული ბალაგურაძე პირიკაშვილი ჩაერთო იერიში გორგოძე ძალიან ბევრი ისრომა გორგოძემ თითქმის სამი მოთამაშე იყო საჭირო რომ იგი დაებლოკათ მაგრამ ზუსტად მისცა პასი ლაშა მალაგურაძესა და ამ უკანასკნელმა შეიტანა ბურთი რუსეთის ჩათვლის მოედანზე თან ჭიდილში შეიტანა ორი მეტო ერთდროულად ეჭიდავებოდა იური კუშნაროვი და მიხეილ ბაბაევი და ორივეს მოერია კაჭა ისეთი კარია რომ აი კაჭაროვამ თუ არ დაუკენა ესე ხელით არ დაუჭირა ბურთი შეიძლება წაიქცეთ ეს კაჭაროვა და მალაგურაძე ბავშვობიდან ერთად თამაშობენ 1998 წლის რაგბის კრებული უნახეთ და იქაც გვერდი გვერდ წერ აი ახლა მალაგურაძე გამორბენი დარტყმა Angarishi 5-3-ია. დამშვიდდებიან ახლა ბიჭები, დაწყნარდებიან თავარი